ჩვენ ამ პატარა აბასთანაც დავარქვით 3-4. ჩამოსულებიც ამ სიტყვას იმეორებენ, მიუხედავად იმისა, ჩვენი არ იციან, ჩვენ რას უწოდებთ. თვითონაც ასე შეარქეს. ეს არის ვიწრო ხეობა, პატარა ხეობა, სადაც ღმერთი ცხოვრობს. ანწყობა გაქვს შედი ეგი 5 თუ არა 2014 წლის მე ესეთი ბედნიერი არ ყოფილა აი დავიყინეთ მაგრამ თავარია შიგნიდან მზიანათებს და გაგვაქვს ამოდი მომენდე ერთად ვიაროთ ხელები ჩამგიდე ცა შემოვიაროთ იმდენი ვიაროთ რომ გავიხაროთ წამოდი ქვეყანა შემოვიაროთ წამოდი წამყევი რენა ვისწავლოთ მზეს მიუახლოვდეთ მზეს შევიხვაროთ მე შენ შეგხვდები იქას და აქას საპატრიარქოს ჩოხოსანთა საზოგადოების და სამშობლოს მცოდნეობის პედაგოგთა ინიციატივით დაიგეგმა, რომ შეგვეკრიბა პირველი კურსის წარჩინებული ლიდერთა გუნდი და სხვადასხვა სადროშოებიდან წარმოდგენილი ნორჩი ჩოხოსნები ერთად მოგვეკრიბა ეს ბავშვები და საინიციატივო ჯგუფი შემდგარიყო. ეს ბავშვები წარმოდგენილი იყვნენ ყვარლის სადროშოდან, ხაშურიდან, გორიდან, ლაგოდეხიდან. მიზანი იყო ის, რომ გაეცნოთ ერთმანეთი, თავიანთი ინიციატივები, იდეები ერთმანეთისთვის გაეზიარებინათ და დაესახათ სამომავლო გეგმები პედაგოგთა გუნდთან ერთად, რომ ამ ბავშვებისთვის ის გულიდან წამოსული სითბო, სიყვარული, რომელსაც სწავლობენ ზუმის მეშვეობით, ერთმანეთისთვის გაეზიარებინათ და მთელი საქართველოსთვის გადამდები ყოფილიყო. დღევანდელი ჩვენი ბრძოლა არის პირველ რიგში სწავლა-განათლების ბრძოლა, სულიერი და ზნეობრივი აღორძინების ბრძოლა. და ძალიან ხშირ შემთხვევაში ჩვენ დამარცხებულები იმიტომ გამოვდივართ, რომ ვერ ხვდებით ჩვენი მტრები როგორ გვებრძვიან და ნელ-ნელა გვართმევენ ჩვენ ეროვნულ ღირებულებებს, ჩვენ სულიერ ღირებულებებს. და მე თქვენ უნდა გაზარდოთ ისეთი შვილები, რომლებიც თავშესცირავენ სამშობლოს და დედაეკლესიას. მართლაც აი ჩემი გული ხარობს, რომ არიან საქართველოში ადამიანები, ვინც მართლა საქართველოსთვის ზრუნავს. მინდა გითხრათ, რომ ბავშვი არ დარჩენა მათი მშობელი, რომელსაც თვალზე ცრემლი არ მოსდგომოდა, მე ვაკვირდებოდი სპეციალურად. მადლობა, მინდა აი ამ ყველაფრისთვის გადაგიხადოთ. მეც კი ამეტირა და ბავშვებიც ბღავიან, ასე ვთქვა. ძალიან დიდი მადლობა ესეთი კეთილი და კარგი საქმისთვის. მე შოთა ვეგაშვილი, დედაჩემის თვალწინ. პირობას ვწევ, რომ რაც არ უნდა მოხდეს დედამიწის ზურგზე, დედას დაჭერები. ყოჩა, წამოწება რაღაც საოცარი, მართლა არა მარტო ბავშვებისთვის, მე ვწებულობ თქვენგან განკვეთილს და დაგახაროთ უბალმა და დაგლოცოთ. რაც რდო სკოლა ვაქო თქვა, თუ ალდორფი იქნება, თუ ხოვარდი იქნება, თუ სხვა ამგვარი, იმ სკოლებში ესეთ რაღაცები არ არსებობს. სიტყვა სამშობლო, რაღაცას ისეთი ცით გარე სიტყვა არის. და დასავლეთს მაინცდამაინც გულზე არ ეფოფინება სიტყვა სამშობლო. სამშობლო იქ აქვს, სადაც კარგათა ცხოვრობს. ჩვენს გულში წყდება საქართველოს ბედი ჩემო ლამაზებო. თურმე თუ ჩვენ გულში ჩვენ წილ საქართველოს შევიყვარებთ, არ მივატოებ, კარგად ვიშრომებ. სამშობლოს ცოდნეობაში თქვენთვის რაც ჩავწერეთ ყველაფერს პირნათლად შეასრულებ, ეს ნიშნავს, რომ თქვენში, შიგნით გულში, თქვენი წილი საქართველოს გადარჩენილი გაქვთ.
ეს მოეწონებოდა შალო ახალციხეს, მოეწონებოდა დავითსა და კონსტანტინეს წმინდანებს მოწამეებს და ყველა იმ ქართველს, ვისაც საქართველოსთვის გული უძგერდა და მეც რა თქმა უნდა უერთდები ამ განწყობას და იმ ძველი ჩემი სულით და გულით. და აი ამ მოძრაობას დავარქვით ანათე, რომ გულში არსებული რაც აქვთ ამ ბავშვებს გამოანათონ და მთელი საქართველო გაათბონ. ჩვენ გვაქვსაზე იმოს ქართვა, მოგესალმებით აბასთან. ჩვენი მარცხინძელი რუსას დედიო, ყველას გაგაცნობთ ამანი, ამანათე. აიქ სადაც როდი იწვა წალიდგა მომხურიე ჩავყვინთე და წელზე ხელი ბადესავით მოხვია იკილო და იყიჟინა ოი ქალის ბავშვებაღონ ხელი არ მეხლოდა ყაბულს იყო დახჩობას. ჩვენ უბრალოდ პატრიარქის კურთხევას ვასრულებთ და გვინდა რომ მათ გულებში ის იდეა გაცოცხლდეს, ასაც ქვია ღმერთის სამშობლო და ადამიანი. პირველ რიგში უფალთან იყვნენ ეს ბავშვები, იმიტომ რომ უფლის გარეშე არაფერი არ ხდება. და მე ერთმანეთი უყვარდეთ, უანგაროთ, უსაზღვროთ უყვარდეთ. და ეს სიყვარული იქნება ყველაფრის გადამრჩენი. რომ არ ვიცოდი ჩემს სამშობლოზე. და ანუ უფრო მეტი რამე გავიგე. გავაცნობიერე საქართველო, რომ ჩვენ ვართ ყვართის მცველები, ყვართის ქვეყანა. რაოდენ დიდი მადლია, რომ ქართველები ვართ. ჩვენი საქართველო არასდროს არ უნდა დატოვო და საზღვარგარეთ არ უნდა წახვიდე, რადგან ჩვენ სამშობლოს ტკივილები აქვს და ეს ტკივილები ჩვენ უნდა მოუშვიოთ. მივხვდი იმასაც, რომ ჩვენ და ავაშენოთ ეს საქართველო, რადგან ჩვენ თუ არა სხვა ვინ გააკეთებს ამ ყველაფერს. ერთ-ერთი მიზანი ჩვენი არის, რასაც ქადაგებს ჩვენი უწმინდესი, რომ ჩვენი ემიგრანტები დაბრუნდნენ საქართველოში. და იმედია, რომ ისინი ჩვენ ხმას გაიგონებენ და შემოგვიერთდებიან ჩვენი საფიცარი სამშობლოს გულის გასათბობად. ესე მგონია, რომ ჩემთან ხარ და მე ვარ თქვენთან. დაბადების დღეს გილოცავთ ქალბატონო რუსუდან შენს ქართველებს და საქართველოს ენატრები და უყვარხარ გულში. აი ასეთი გამოგიგზავნით ავსტრიაში და რომ მალე დაგვიბრუნდე. ესეთი სითბო, ესეთი სიყვარული, ესეთი ზრუნვა, რომელიც ქალბატონმა ლიამ დაგვახვედრა, მუნდები კიდევ რომ საქართველოს არასდროს არ გადაშენდება. საუკეთესო დედა მსოფლიოში, გადმოგეცემათ ლია ფეიქრიშვილს იმისათვის, რომ თქვენ აღზარდეთ მოსიყვარულე, თბილი, საიმედო და ყველაზე ერთგული ადამიანი. რა ლამაზი დღეა, რა ლამაზი დღეა, იმიტომ რომ დღეს რუსას სიყვარულითა და სიხარულითა მაგული ავსებული ძალიან მინდა რომ ჩემი რუსუდანი აქ ყოფილიყოს, მაგრამ იმეც ვიტოვებ რომ აუცილებლად ჩამოვა, აუცილებლად გაგეცნობა და თქვენთან ერთად იქნება. შემოდაიკო გილოცავ დაბადების დღეს. ყველაფერს კარგს, წარმატებულ ცხოვრებას და ჯანმრთელობას და მალე საქართველოსი დაბრუნებას გისურვებ. ესეთი გახარებული არასდროს არ ყოფილვარ, როგორც ამ დღეებში ვიყავი და დიდი მადლობა მასპინძლებს, რომ ესეთ თბილად დაგხვდნენ.
გვარია ჩვენ ვიქეცით ერთ დიდ ოჯახად ერთმანეთის ტკივილის ვიტკივილეთ და სიხარული გვიხარია და ჩვენს ერთ-ერთ მოსწავლეს დედა ყავს გარდაცვლილი ჯერ 40-იც არ არის და ის ჩვენთან ერთად არის. მაგაბუგი გასდის ჩემს გულს რომ უბედნიერესი ვარ ის თუნდაც ის თოვლში თამაშის დროს, რაღაც სადღეგრძელოების თქმის დროს, როდესაც დედა ჩემიც მოიხსენიეთ სადღეგრძელოში. ამით ის სწავლობს უფრო მეტად როგორ იყოს ძლიერი, როგორ გადალახოს პრობლემები. სიხარულის ცრემლები იყო ის რომ მივხვდი რომ გვერდში მყავხართ და ძალიან მეხმარება და ამიტომაც ეგ ყველაზე ბედნიერი წოთები იყო ჩემს ცხოვრებაში. მესმოდა შენი უგონო ფიცი, მერი ძვირფასო, დღესაც არ მჯერა. ვიცი წამება, მაგრამ არ ვიცი, ეს გოვა იყო თუ ჯვარის წერა. აქ იყო ჩვენი მასპინძლის შვილიშვილი, რომელმაც აი ესეთი შეგრძნებით იტკივილა ამ ბავშვის ტკივილი, რომ გულამოსკვნელი ტიროდა ჩვენთან ერთად. მივხვდი, რომ ერთი დიდი ოჯახი ვართ ჩვენ და არაფერი არ გამიჭირდება, როცა თქვენთან ერთად ვიქნებით. ასე ვერავინ ვერ ხედავს სხვა, ასე არავის ყარებია, მე შენთვის მიჩუქნია ეს სიმღერაც და სიყვარულის ხვას ქარი მიშლის ისედაც აშლილთ მას ნერვებიც ისევ აშლილი მას ისე მიხვარ ხარ ვეღარ ვცნობ ჩემ თავს ეს ყველაფერი მზის ღიმილს გავს უფრო დავახლოვდით ერთმანეთთან, უფრო მეტი საერთო გაგუჩნდა, ძალიან ბევრი ვიმხიარულეთ და ჩვენი მეგობრობა ამ შემთხვევაში უფრო გაიზარდა. ამ დღეებმა გამიხალისეს გული და შევიძინე ძალიან ბევრი მეგობარი, რომლებიც გვერდში მიდგანან და ყველაფრით მეხმარებიან, რაც მჭირდება. მე აქ ვისწავლე, აი როგორ უნდა ურთიერთობა ადამიანებთან ურთიერთობა და ბედნიერი ვარ ამ ყველაფრით. აი თითოეული ამ ხალხის გულში არის თითქოს პატარა სამოთხე და ერთად ქნენაი ასეთ გარემოს და იმხელა სიყვარული აკოფნ და სითბო რომ ვფიქრობ რომ აი ყველა ბავშვს უნდა ქონდეს და ყველა ახალგაზრდა შესაძლებლობა რომ ასეთ გარემოში იყოს ეს არის აი ძალიან დიდი ბედნიერება მართლა ჩვენ ვიძახით სიყვარული გადაგვარჩეთ მაგრამ არ ვიცით ეს სიყვარული როგორ გამოვხატოთ და რას ნიშნავს სიყვარული კი ბატონო მე მიყვარს ჩემი შვილი მე მიყვარს ჩემი ოჯახი მაგრამ აი ხედავთ, მე უნდა მიყვარდეს უცხო ადამიანი, მე უნდა მიყვარდეს მტერი, რომელიც სუც მიკეთებს. ეს ხო რთული გადასალახია, ეს ხო რთული შესაძლებელია, მაგრამ თქვენ ამას ასწავლით. თქვენ ასწავლით ამას, რომ მტერი როგორ შეიყვაროს. და ეს ძალიან დიდი მეცნიერებაა. ჩვენთვის ყველაზე შთამბეჭდავი იყო გუნდაობა მასწავლებელთან ერთად. თამუნამასწავლებელმა ისე იგუნდავა და ისე გაგვართო, რომ არ ვიცი, ისიც ბავშვსავით ერთობოდა. ამიტომ ძალიან უნდა დავაფასოთ ჩვენ ეს. გოული მოდის არემარე. ფანტელები ტივარება. ზეა მოდის გოული დნება. სიზმარი მიგარიება. სიყვარული ჯოლი რომ მალეთ ნება მენა ნება მენა ნება სიყვარული ჯოლი რომ მალეთ ნება მენა ნება მენა ნება მერე ისევ თოვლი მოდის ჩურჩულებს და ზღაპრებს ხვება და ცულებს ისფერ ზღაპას და ცრემლება დაიხურება
სიყვარული თოვლივით რომ მალებნება მენა ნება მენა ნება სიყვარული თოვლივით რომ მალებნება მენა ნება მენა ნება სიყვარულით იყვნენ ეს ბავშვები სავსე და მეც ისიამეთე მათი სიყვარულით, რომ მათთან ერთად პატარა ბავშვად ვიქეცი და ჩემს ბავშვობაში დავბრუნდი. ესეთი რამე დიდებისგან მე არასდროს არ მიმიღია. ჩემთვის ეს იყო უსაზღვრო ბედნიერება და სიხარული, რომ მომავალი კარგი მოდის. თქვენნაირი ადამიანებზე დგას საქართველო. მეორე ბავშვებს რაც შეეხება, მაგათ ტალანტმა გამაოცა. ამ ორ დღეში ჩვენ ბავშვებმა საერთოდ დავინახეთ ბედნიერება და მე ყველაზე ძალიან ეს მომეწონა. ბედნიერებას მოპოვება არ სჭირდება, ბედნიერება უკვე გვაქვს, უბრალოდ უნდა დავინახოთ. ეს დედიკო მეთქრა, რომ ბედნიერების დანახვა შეგეძლოს. დედიკო, ახლა მართლაც აღარ არის საზღალი, მაგრამ ჩემთვის მართლაც ყველაზე ახლოს არის და უფრო ახლოს არის, ვიდრე აქამდე იყო. ჩემი გული სიყვარულით და სიხარულით არის სავსე, რომ ეს ყველაფერი განხორციელდა, მათი გულები აენთო და ჩვენი მიზანი არის, რომ ამ ბავშვებმა არა მარტო ერთმანეთი შეიყვარონ, მტრის სიყვარული ისწავლონ და აი ამით ზუსტად ვიცი, რომ საქართველო გადარჩება. ხოსენილი სახები დღეს არ იქნება, სიყვარული თურმეთ მასე ინება. ნილიოს ნებების წელი იწება, მაგრამ არის წელი წლების გადავიწება. მოწყენილი სახეები დღეს არ იქნება, სიყვარული თურმე ღმერთმა ასე ინება. ახდენილიოს ნებების წელი იწება, მაგრამ არის წელი წლების გადავიწება. ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ მოხდი ასეთ გარემოში, აი სულ სხვანაირი ვიქნებოდი, ალბათ რომ არ გამეცნო ეს ხალხი თქვენ. აი თითოეული თქვენგან, ჩემთვის ძალიან ძვირფასია ეს ხალხი და აი არ შემიძლია, ვერავის ვერ შეგადარებთ. ჩვენ დავსახეთ მიზნები, მომავალი წლის სამოქმედო გეგმა. მივხვდით, რომ ესეთი პროექტები ძალიან აუცილებელია მათთვის, იმიტომ რომ ესენი ძალიან უახლოვდებიან ერთმანეთს. მათ შორის სიყვარული ჩნდება და ამ სიყვარულით, ანთებული გულებით ისინი ძალიან ბევრ რამეს გააკეთებენ. მალე წამოვა ფიფქებიცი და თოვლის სურნელიც ჰაერში დგა. ეს ახალი წელიც მოვა და ჩვენია, წარსულს გავატანს ცხენას და დათს. ზეო ამოდი, ამოდი.